მოგესალმებით და როგორც დაგპირდით, დღეს გამოვიდა La Liga საუკეთესო La Ligis ფეხბურთელები რეიტინგი. Ну, წინაზე პატარა პრობლემა იყო, იმიტომ რომ ქვევით ვიყავი, კამერა დაბლა იყო და რაღაც ნაწილი რეიტინგებს ფარავდა, ასე რომ ბოდიშს მოგიხდით და დავიწყოთ. მაგრამ მე ინტერესებს და რა თქმა უნდა, მამარდაზეც ინფორმაცია არის, ჭორმართავს და გავარკვიოთ. წავიდა აბა, მაგრამ მე ინტერესებს თქვენთან ერთად ეს სიახლე FIFA-მ დადო დაახლოებით 20 წუთში და წავედით და როგორც იქნა ეგრევე კუნდე ძალიან მაგარი კარდი არის, მეგობრებო, კუნდე 84 ფეისი, ზოგადად კუნდეს კარდი FIFA-ში საუკეთესო იყო ყველა FIFA-ში, რაც კუნდე გამოვიდა და რაც თამაშობს სევილიაში, 84 ფეისი იდეალური, 85 დაცვა, დრიბლინგი 74. რავი, უკომენტაროთ ენქორი შედო და ითამაშე. ჟუან ფელიში, ნუ სკილერი არის, სტარტერ თიმში გამოგადგებათ ერთი თვე ალბათ, ვინც ლა ლიგას აწყობთ და რავი, 84 რეიტინგი აქვს ჟუან ფელიში. თუ არ ვცდები კუნდეს 82 ქონდა, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ სუმერევა ხოლმე, თუ ამერია და რამე შეგიძლიათ, ნუ ფუტბოლზე გადაამოწმოთ და დაწეროთ კომენტარში. შემდეგი აკუნა ტრაკუნა 85. Ну, 76 ფეისი ლეფტბექისთვის ცუდია, მაგრამ როგორც იცით, აკუნა არის ალტერნატივა აქ პოზიცია CDM-ი და შეიძლება რომ CDM-ზეც ათამაშოთ, ეს არის, რავი, იდეალური. Ну, статеби Shadows არ გაიქცევა, შეგიძლიათ Encore, Catalystis წავა და ასე შემდეგ. აი, Carrasco არის ერთ-ერთი საუკეთესო 89 ფეისი. მოუმატეს Carrasco-საც, თუ არ ვცდები 82 იყო. მოდი მაინც გადავამოწმოთ, რატომაც არა. იმიტომ რომ ჩვენ ვადარებთ აქ და ვნახოთ Carrasco-ს რამდენი ქონდა на FIFA 22-ში. ნახოთ. Ну, 84, კი ბატონო. არ შევწდი, ძალიან მაგარი კარდი არის, 89 ფეისი, 82 დარტყმა, კატალისტი, ჰავკი, ჰანტერზე იდეალური იქნება. რაც, რავი, ეს მომწონს, ეს და კუნდე, ну, ფელიშის წავა. და აკუნაც CDM-ზე რატომაც არა. ნახოთ შემდეგი. ბუსკესი, აუ, რას, ეს რა არის? ეს რა არის? 82, არა. ისე სინამდვილეში ეხა ემთხვევა FIFA და რეალურ ცხოვრებაში ბუსკესი ძალიან ნელია, მაგრამ აქ 82 რო წერია. არ ვიცი. ძალიან ნელი არის. Ну, დაბალი ფეისი უწერია 82. ფეკირი ის რატო გიყურეს? ფეკირი ერთ-ერთი გამორჩეული კარდი არის ქამზე. Ну, FIFA 22-ში იყო იდეალური, ალბათ წელსაც გაამართლებს. Да, გირჩევთ, რომ აიყვანოთ Hunter Engine-ი, რატომაც არა, კატალიზეც დაფიქრდება პასების ისრაფე. შემდეგი არის დეპაი, 85-იანი დეპაი. Ну, ისე სტაბილური სტატები აქვს დეპაის. Hunters არ გაიქცევა. Ну, Wickfoot-ი თუ არ ვცდები, skiller-ი არის 5-3-ზე აქვს, ქონდა ალბათ ეხა შეიცვალა, წარმოდგენა არ მაქვს. და სამწუხარო ფაქტი Jordi Alba ძალიან გააფუჭეს, ну თვითონაც მოუკლო, მაგრამ შარშან ცუდი სეზონი არ ქონდა, გოლების გაიტანა და 70-ზე მეტი აქვს ხედავთ, 70 დარტყმა, დრიბლინგი 82, 70 ფიზიკა, სისწრაფე კატასტროფულად დააკდა, 90-ამდე ქონდა, დაჟე 92-ის ქონდა. ო, ცუდია. არ ვიცი, რა გირჩიოთ. რავი, თავი შეიკავით ალბათ. რავი, თუ დააგდო და ანტრეიდებლია, იმ შემთხვევაში ათამაშით პირველი თვე, მერე უკვე იცით ვინც უნდა ერჩიოთ. და პედრი, ოქროს ბიჭუნა პედრი, 85 რეიტინგი.
დარტყმა 85 რეიტინგი. კი ბატონო, იყოს 18 წლის ბიჭია, ხო? თუ 19, 18, 19. 85 რეიტინგი იდეალური არის. და იმედია განაგრძობს პროგრესს და დარწმუნებული ვარ შემდეგ FIFA-ში ეს ხარდი უკვე 87-ზეა ვა, მე ეგრე მგონია. Engine-ზე კარგი იქნება, ძალიან მოძრავი არის, აი ძალიან მოძრავია. სხვათა შორის ეს პრიჩოსკა აღარ არის და შეიცვალა ცოტა რაღაცა ეს რაღაცნაირი პრიჩოსკა. ხო, ეხა კარგად აქ სურათში კიდე სხვანაირია, პუტკუნა და ეხა რავი გუშინ და იმის წინ რო უყურეთ თამაშს გამხდარია თმების პრიჩოსკა სხვა აქ რაღაც ცოტა აწეული, თორე ეს ძალიან ისეთი არის. იაგო ასპასი ყოველთვის იაგო ასპასია, რავი რა გითხრათ. თავის საქმეს აკეთებს სელტაში. ცუდი ქარდი არა, ჰანთერზე გაგაკაჩინებთ ერთვის რა. ნუ შემდეგ უკვე ისეთი სტრაიკერები შესაძლებელია. ჟერარდ მორენო, რაც FIFA-ს თავ სულ ერთი და ტიპი არის სულ ერთი და იგივე. თუ არ ვცდები, ცოტა ფეისი მომატეს 85. ნუ ვილიარეალში გამორჩეული არის, მაგრამ ჟერარდ მორენო, რავი, არაფერში არ გამოგადგენთ, რავი, რა გითხრათ. თუ შეიცვალა კიდევ ერთხელ, ყველა ვიდეოში ვამბობ, სისწრაფე თუ შეანელეს, ჟერარდ მორენოს გაგისორდებათ რაღაც. და ალაბა, ნუ ჟორდი ალბა ვნახეთ ეხლა, ალაბა ძალიან მაგარი ქარდი არის და გეტყვით რომ ამის ალტერნატივა, ანუ მეორე პოზიცია იქნება CDM-ი და შეგეძლებათ რომ CDM-ზე ათამაშოთ, ნუ გადამყვანები გამოვიდა. SPS CDM-ზე გადაიყვანთ და რავი ძალიან მაგარი ქარდი არის შუაშიც 86-იანი შედოუზე, ენქორზე, ნუ უფრო შედოუზე სასწაული იქნება, ნუ დაგვეხმარება 2 თვე, 3 თვე. შემდეგი პარეხო 50 ფეისი. ნუ პასი კარგი აქვს, 83 დარტყმა. პარეხო 50 ფეისი აქვს და ყველაზე ძალიან ვინისიუსი, აბარა, ბრავო ვინის. 80 რეიტინგი ქონდა, მეგობრებო, 80 რეიტინგი და იქ ლიკებში და ასე შემდეგ იწერებოდა 84, ნუ ზოგან 86, იმიტომ აღარდებ, ოფიციალური გამოდის, ვთებსო, მორჩა, არანაირი ლიკი, არანაირი რაღაცა, სულ 100%-ის იყოს, არ დავდებ. ოფიციალურად FIFA EA დაპოსტავსო, ნიკოლოზი დადებს Facebook გვერდზეც და ვიდეოს სახითაც დაიდება რა. თორე არ მინდა რომ რაღაცა ჭორმართალი დავდო 100%-იან. ვინისიუსი 6 რეიტინგი მოემატა, 95 ფეისი, იდეალურია. ჩიპ ნეიმარი არის, რავი, აღარ ჩამოვარდება. ნუ ძვირის ეღირება ალბათ 100, 150,000 ან 200-მდე, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ Xbox-ი და PlayStation-ის მარკეტი ერთი იქნება, შეიძლება პირიქით ფასები დაბალი იყოს და ნუ ქვიქსელი არ იქნება, მაგრამ ნუ ჩემი აზრით, ჩემი გამოცდილებით, ჩემი ვარაუდით 100-150,000 არ გაიქცეო, თუ მეტი იყო, არ ვიცი, ეს უკვე ის მოთხოვით. ხო, ნუ ძალიან მაგარი ქარდი არის, 5-5-ზე არის და რავი, გირჩევთ ყველამ. ნუ ჩიპ ნეიმარი არის, ნეიმარი კიდე ზვირი ეღირება, დარწმუნებული ვარ 1 000 000-მდე, მაგრამ ნუ ესეც არანაკლები იქნება რა. და რა ხდება, დეიონგი, რუდიგერი, დეიონგს მოუმატეს ფეისი, 81 ქონდა და ერთი მოუმატეს. კაი ქარდი არის, ყოველთვის კაი ქარდი იყო, ნორმალური ტოტი ამის მახსოვს FIFA 21-ში, სასწაული იყო. თუ FIFA 20-ში აღარ მახსოვს, შეიძლება ცდებოდე, რავი, engine-ზე, shadow-ზე, კაია, defense-ი 77 აქვს და რატომაც არა და სასწაული მონაცემების ცველი რუდიგერი, ამას ვიყოლიებდი, შეგახსენებთ რომ მეც ვიწყებ ლალიგას ვაწყობ და მე რეზერვით ჰიბრიდი მინდა, ასევე ნუ ხვიჩა კვარაცხელიას ქარდი ვერა და ვერ გვაღირსეს და ვერ გავიგეთ როდის იქნება და როგორც გამო ოფიციალურად გეტყვით. ნუ ისიც სუპერ საბი მეყოლება რა, იმიტომ რომ სერია ცოტა ისეთია, ან რაღაცა ისე უნდა ჩასვარო, ჩაждდეს. არ ვიცი, ნუ ويكენდზე და Division Rivals-ში ცოტა ხვიჩო კვარაცხელეთი გაჭირდება, მაგრამ ნუ რაღაცას ვიზავთ, არა პრობლემა. და გადავიდეთ უკვე 88 Ter Stegen-ი.
Шаршан ჩააგდო, ისე ვერ იყო, ну წელს რაღაც უფრო აქტიური არის. Ну მოდრიჩიც ერთია, ერთი რეიტინგი აქვს მომატებული. Ну ორივე კაი კარდი იქნება, კარში მოდრიჩი ზევი, თანთერზე, შედოუზე იდეალური. Შემდეგი ორი ტონი კროსი, ობლაკი, ну ტონი კროსი ну გითხარით წინა ვიდეოებში 353 ფეისი, ну დანარჩენი კარგი არის, ობლაკსიც გითხარით, ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეკარე ჩემს ექაუნტზე და 90-იანი ტიბო კურტუა, ძალიან მაგარი კარდი იქნება ტიბო. Ну ლევანდოვსკიზეც ვისაუბრეთ, ну ლევანდოვსკის ჰანტერი გარდაუვალია, ну საჯარიმოდან ალბათ, ну წელს უფრო აქცენტი უფრო გაკეთებული არის ძლიერ დარტყმებზე და შორეულ დარტყმებზე. ლევანდოვსკი იდეალური იქნება ჰანტერზე, რა თქმა უნდა. და ბენზემა, ну ბენზემაზეც ვისაუბრეთ, ლალიგის ყველა საუკეთესო კარდი 91-ა ლევანდოვსკის არის, მაგრამ ну FIFA-მ აქ პირველი დააწერა და ბენზემა ჰანტერზე იდეალური იქნება. მახსოვს FIFA 19-ში 20-ში ძალიან მაგარი იყო 90-იანი სტრაფიც, ეხლა დაკლებული აქვს ფეისი, ну წელსაც კარგი კარდი იქნება. ასევე ისმის კითხვა გიორგი მამარდაშვილი, ну ჭორ მართალი არის და ამბობენ რომ common rare იქნებაო, რომ ანუ გოლდი, რომელიც არანათებს, rare არ იქნება, უბრალოდ გოლდი იქნება, ну ეგეც პროგრესია, იმიტომ რომ silver-ი იყო. აქ მე გადავამოწმე, ყოველთვის უნდა მოძებნოთ ხოლმე Twitter-ზე ინფორმაციები, რომ Valencia გააზიარებდა, მაგრამ არაფერი. Ну ეს ვიდეო იწერება დაახლოებით გამოსვლიდან 9 საათში. Ну არაფერი. Ну ეს ვარჯიში ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну მოკლედ ეგეთი ამბებია. მოკლედ დაგემშვიდობები, ვითხოვამდე ალბათ გამოვა Bundesliga, Serie A, სამი ლიგა დარჩა top 5-დან, გამოვიდა Premier League და La Liga დარჩა სამი, Bundesliga, Liga 1 და Serie A. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დალაიქეთ, არ დაგავიწყდეთ, ასევე გამოვიწეროთ არხი ზარის ღილაკი. ხვალამდე.